მოგესალმებით. ახალშობილი ცხოველი ყოველთვის საყვარელია. როდესაც უყურებ საყვარელებს, ალბათ ვერ წარმოიდგენ, რომ ერთ წელიწადში შესაძლოა გახდეს ძაღლი, რომელიც ფეხს მოგაგლეჯს. დღევანდელ ვიდეოში გაჩვენებთ გასაოცარ გარდასახვას. იმას, თუ როგორ იცლობა ერთი შეხედვით საყვარელი არსება დროის გასვლის შემდეგ. მოკლედ, მოკალავთით კომფორტულად და უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დასაწყისში კი გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისღილა კი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ და ძალიან საინტერესო ვიდეოს ჩვენთან. დავიწყოთ. ჩაუჩაუ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მოდარაჯე ძაღლია. ჩაუჩაუს წარმოშობა საიდუმლოდ რჩება, თუმცა ეჭვგარეშეა, რომ შპიცები სისხლიურევია. ისტორიკოსებმა 18 საუკუნის დასაწყისში აღწერეს შავი ენის მქონე ძაღლი, რომელსაც აღმოსავლეთში საკვებად იყენებდნენ. ჩაუჩაუ მონოგამია და საკმაოდ სერიოზული ხასიათი გააჩნია. მის ბალანს მუდმივი მოვლა სჭირდება. ბალანი შეიძლება იყოს კრემისფერი, მოწითალო, ჟღალი, ცისფერი ან შავი. ჩაუჩაუ კარგად ეგუება ქალაქის პირობებში ცხოვრებას და სიცივეს. აქვს პატარა თათები და პატარა მუქი თვალები, პატარა სქელი ყურები და ოდნავ მომრგვალებული. ნახეთ, როგორი საოცარი ძაღლი დგება ეს ერთი შეხედვით უსუსური ლეკვი. მას ნამდვილად შეუძლია პატრონის დაცვა. მიუხედავად მისი ასეთი შესახედაობისა, ამ ძაღლს შეუძლია იყოს ძლიერი მებრძოლი, კარგი მცველი და იდეალური მოდარაჯე. ის თუ როგორ გამოიყურება ლომის ნაშიერი, ეს არავისთვისაა უცნობი. თავიდან უსუსურია, დაუცველი. ბევრს ის სახლში, როგორც შინაური ცხოველი, ისე მიჰყავს. მაგრამ რა ხდება, როდესაც გადის წლები? ამ უსუსური არსებიდან ცხოველთა სამყაროს მეფე დგება. მას ეს წოდება მართლაც რომ დამსახურებულად ეკუთვნის. როდესაც უყურებ ამ საყვარელ არსებას, ალბათ ვერ წარმოიდგენ, რომ მალე ის სამტონიანი გიგანტი გახდება. აი, ეს კი იმ საყვარელი არსების გაზრდილი ვერსია. ამ მონსტრის ადამიანს ნამდვილად უნდა ეშინოდეს. ზრდასრული ბეჰემოთის სხეულის სიგრძე 4 მეტრა ნახევარია, სიმაღლე კი 165 სანტიმეტრი. წონა 4 ტონა ნახევრამდე აღწევს. როგორც ითვლება, ჰიპოპოტამი აფრიკაში ერთ-ერთი ყველაზე საშიში მტაცებელია. მისი თავდასხმის საშუალო შემთხვევათა რაოდენობა გაცილებით აღემატება სხვა კატისებრთა მტაცებელი ცხოველების თავდასხმებს ადამიანზე. ახლა რასაც ნახავ, მიხვდები რომ სხვა დროს არ გექნება ნანახი. მოემზადეთ. აი ასე გამოიყურება პატარა კენგურუ. როგორი უსუსურია. შეხებითაც კი შეიძლება დააზიანო ეს საბრალო ცხოველი. ეს კი უკვე მოზრდილი ახალშობილია, შედარებით დასრულებული, თუმცა ისიც უსუსურია და დედის ჩანთასაა შეფარებული. ბევრი ფიქრობს, რომ კენგურუ პირდაპირ დედის ჩანთაში ისახება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ასე არაა. მას ჩვეულებრივად აჩენს დედა, ხოლო შემდეგ სვამს ჩანთაში. მაგრამ რა ხდება, როდესაც გადის დრო? დააკვირდით ამ ძლიერ ცხოველს, მის სხეულს და კუნთოვან მასას. კენგურუები ბოდიბილდერებს გვანან. ის ძალიან ძლიერი ცხოველია. ზრდასრული კენგურუ საშუალოდ 80 კილოგრამს აღწევს წონაში. დამეთანხმებით, ეს სრულად განსხვავდება იმისგან, რაც დასაწყისში ვნახეთ. აფთარი, როგორი ამაზრზენი ცხოველია ის. ყველაფერს ანადგურებს, აფუჭებს და ჭამს. ზრდასრული აფთარი არც ისე სასიამოვნო სანახავია. განსაკუთრებით იმ დროს, თუ ის საკვებს მიირთმევს. ამ დროს მას მთელი თავის სისხლით აქვს დასრული. მაგრამ იგივეს ვერ ვიტყვით მის ნაშიერზე. ახალდაბადებული აფთარი საკმაოდ საყვარელი ცხოველია. მას თამაში და მოფერება უყვარს. ალბათ მისი შემხედვარე ვერ იფიქრებ, რომ გავა თვეები და ის თავს სისხლში დაისვრის. უკვე რამდენიმე თვის აფთარი კონცენტრირებულია ნადირობაზე. მისი კბილები ძალიან ბასრია და ხორცის გაგლეჯა არ უჭირს. აი ეს კი ზრდასრული აფთარია, ძალიან საშიში მტაცებელი, რომელიც საერთოდ არ გავს იმას, რაც დასაწყისში ვნახეთ. ახლა ალბათ ფიქრობ, რომ შენს თვალწინ დათვის ნაშიერია. როგორი საყვარელი ცხოველია, უწყინარი და ლამაზი. მაგრამ ახლა დააკვირდი კარგად. როგორია? ეს ის საყვარელი ლეკვია, რაც წეღან გაჩვენეთ. ეს მგლისა და ძაღლის ნაჯვარია. საბოლოოდ არც მგელია და არც ძაღლი. ის არ არის აგრესიული და ველურ ბუნებაში ვერ ცხოვრობს, თუმცა გარეგნობით საკმაოდ საშიშად გამოიყურება. აი კიდევ ერთი საყვარელი არსება. როგორ შეიძლება მასზე იფიქრო, რომ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული და საშიში ძაღლია? ეს ამერიკული ბულდოგია. 19 საუკუნეში ევროპიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩასულ ემიგრანტებს თან თავისი ძაღლები ჩაჰყავდათ. ამერიკული ბულდოგი ამ ძაღლების შთამომავალია. იგი სხვადასხვა ზომისა და შეფერილობისაა და თავის წინაპარს, ინგლისურ ბულდოგს, გავს.
არის საკმაოდ ძლიერი და დაკუნთული. ამერიკული ბულდოგის ბეწვი მოკლე, ხშირი და მბზინავია. იგი შეიძლება იყოს სხვადასხვა შეფერილობის და განსაკუთრებული მოვლა არ სჭირდება. ბულდოგის თავის ქალა ოთხკუთხედია, მხრები დაკუნთული და განიერი. ამერიკული ბულდოგი კარგად ეგუება როგორც ცივ, ასევე ცხელ კლიმატს, ძნელად იწვრთნება, სჭირდება დიდი ფიზიკური დატვირთვა და იდეალური მოდარაჯეა. ალბათ ვერ წარმოიდგენ, როდესაც მის ლეკს ნახავ, რომ ცოტა ხანში ის ასეთი საშიში ძაღლი გახდება. როგორი უსუსური და საყვარელი ახალშობილი სპილო. დედის გვერდით ის ფაქტობრივად არც კი ჩანს, თუმცა დაბადებისთანავე შეიძლება მისი წონა ასობით კილოგრამს შეადგენდეს. საინტერესოა, რომ დედა შვილ შორის კავშირი სპილოებში და ზოგადად ცხოველთა სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი რამეა. მიუხედავად იმისა, რომ სპილოს მაკეობის პერიოდი 600 დღემდე გრძელდება, ახალშობილი ფაქტობრივად ბრმა იბადება. პირველი ორი წელი სრულადაა დამოკიდებული დედაზე, რძით იკვებება და დედა იცავს. ოჯახს კი მხოლოდ 10-12 წლის ატოვებს. როდესაც უყურებ, როგორ თამაშობს ორი დათვის ბელი ერთმანეთში, რთულია წარმოიდგინო ის, რომ ადამიანისთვის ერთ-ერთი ყველაზე საშიში არსება ამ მსოფლიოში. ნახეთ, როგორი საყვარლები არიან. ერთი შეხედვით უსუსურები. რა თქმა უნდა, დათვი პირდაპირ არასდროს ნადირობს ადამიანზე, თუმცა მისთვის სტრესულ სიტუაციებში მაშინვე თავს ესხმის ის ადამიანს. ექსპერტების დაკვირვებით, დათვების ქცევა ყოველ წელს იცვლება. გლობალურმა დათბობამ მათი ფსიქოლოგია შეცვალა. ხშირად დათვების აკვებს ვერ პოულობენ ტყეში და ეს ხდება ადამიანზე თავდასხმის მიზეზიც. როდისმე გინახავს მარტორქას ნაშიერი. ნახეთ, როგორი საყვარელი და უსუსურია. მარტორქას ყურები ძალიან საინტერესოდ გამოიყურება, თუმცა ეს განსაკუთრებით თვალშისაცემი ახალშობილზეა. უყურებ ამ გასაოცარ არსებას და ფიქრობ, როგორ შეიძლება მან ვინმეს რაიმე დაუშაოს. მაგრამ გადის წლები, ის იზრდება და ნამდვილი მონსტრი ხდება. ის სასწაულად ძლიერი ცხოველია, რომელსაც საკუთარი რქით ავტომობილის ამოტრიალებაც კი შეუძლია. პრინციპში, რატომ გვიკურს ცხოველებზე ასეთი რამ? ადამიანი ცხომასეა. ახალშობილი საყვარელი და უსუსურია, ხოლო ზრდასრულს 1000 საზიზღრობის ჩადენა შეუძლია. ნახეთ, როგორი პატარა, როგორი უწყინარი ხვლიკია. მაგრამ შენ არიცი თუ როგორი გახდება ის ცოტა ხანში? თქვენ წინაშეა დღეს მსოფლიოში არსებულთაგან ყველაზე დიდი და საშიში ხვლიკი. დიახ, კომოდური ვარანი. მისი სხეული სიგრძე 3 მეტრამდეა და 140 კილოგრამამდე იზრდება. კიდურები კარგად აქვს განვითარებული. ახალგაზრდა ინდივიდების შეფერილობა მორუხო წაბლისფერია, წითელ ნარინჯისფერი ლაქებით. ბინადრობს ბორცვების ბუჩქნარითა და მეჩხერი ტყით შემოსილ კალთებზე. ხშირად შედის მდინარეების ამომშრალ კალაპოტებშიც. თხრის 5 მეტრამდე სიგრძის სოროს. ის ნადავლს სუნით ეძებს, მსხვერპლს კლავს სისხლის მოწამლით, რომელიც ჭრილობაში ვარანის ნერწყვის მოხვედრით ვითარდება. ნერწყვილ პობის ბაქტერიებს შეიცავს. ცნობილი ადამიანზე თავდასხმის შემთხვევებიც. დედალი სოროში ან პირდაპირ მიწაში დებს 200 გრამიან 30-მდე კვერცხს. სიცოცხლის ხანგრძლივობა დაახლოებით 40 წელს შეადგენს. ეს ერთი შეხედვით უწყინარი ხვლიკი, რაც ზემოთ ნახეთ, დღეს მსოფლიოში ყველაზე საშიში მტაცებელია. ჩვენი დღევანდელი ვიდეოც ასე მიიწურა, გმადლობთ, რომ ბოლომდე უყურეთ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება. მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. დროებით.